დაახლოებით 9:30 საათის წინ კომუნიკაციების მარეგულირებული კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება 9 არხის მეტრული სიხშირიდან გამორთვის შესახებ. ვადა 9 არხს ხვალ 2 საათამდე მიეცა წინააღმდეგ შემთხვევაში კი მისგათიშვას ანძიდან ანძის მმართველი კომპანია Alpha Comi განახორციელებს. კომისიის ხდომის შესახებ მატრიცაში დავით ზილფიმიანი სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი პროფესორი ბატონ დავით გამარჯობათ. გამარჯობათ. მე ინფორმაცია რომ დიდი დაპირისპირება მოხდა კომისიის დღევანდელ სტომაზე, მათ შორის თქვენსა და კომისიის თავმჯდომარეს შორის. რა კონკრეტულად რა ხდებოდა კომისიის სტომაზე, რა იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც ჩვენი არქი უნდა გაითიშოს ანცით. არ ვიცი, მე გაოგნებული ვარ, საიდან დაიწყო, არ ვიცი. თავიდან დაიწყოთ, რა იყო კომისიის დანიშნვის მიზეზი და რა იყო სადავო? კომისია დაინიშნა 5 საათზე და აი 5 საათია იქაა 10 საათამდე გრძელდებოდა ესეთი ფაქტი არ მომხდარა, მაგრამ იდეა დრო არ არის, დროსაც ავიტანთ და იმასაც. და მარტო კონკრეტულად ეს საკითხი განიხილებოდა? მარტო ეს საკითხი განიხილებოდა და ესე იგი ორი დარღვევა აღმომიჩინეს, რომელიც აღმოფხვრაც მომთხოვეს. ერთი არის ტექნიკური მახასიათებლებში ცოტა ეს არის, რა ქვია, სპექტრი ოდნავ გაწეულია და მე უთხარი რომ პირველ რიგში ხვალე ამით დავკავდებით და ალბათ აი ამ პერიოდში ამ არეულობის პერიოდში სიგნალმა გადაფარა სხვა სიხშირე ამ შემთხვევაში. ხო, ნუ ოდნავ გვერდზეა გაწეული და მე უთხარი აუცილებლად ეს დარეგულირდება, მეთქი ამაზე არაფერი ეს არ არის, ეს ესეთი რამეები ბევრს ქონია, ათასობით შემთხვევაა და იმიტომ არსებობთ რომ ისინი მეუბნებიან ჩვენ ვაკეთებთ. ეს არ იყო, ასე ვთქვათ, ეს არ არის პრინციპული. პრინციპული მეორე საკითხია, მე პირნათლად თვითონაც აღიარეს, ვასრულებ ჩემი სალიცენზიო ვალდებულებებს. ლიცენზიაში მე მიწერია რადიოსიხშირული სპექტრით მომსახურება. ეს არის კომერციული ლიცენზია. მე მაქვს კომერციული კონტრაქტი თქვენს არხთან და ამის საფუძველზე მე სიგნალს ვაწვდი მოძრავ და უძრავ ობიექტებს მოცემულ შემთხვევაში თბილისში. ცხადია მე ამას ვასრულებ. მაგრამ გამოგნებელი ის არის რომ ისეთი გადაწყვეტილება მიიღეს, სადაც მე მომთხოვეს რომ 71 მეგაჰერც სიხშირეზე, ეხლა ამას რომ ვამბობ შეიძლება მაყურებლისთვის არაფერია, მაგრამ ოდნავ მაინც აი მინიმალური ფიზიკა ვინმე მოჯახებში ვინც იცის რო კითხოთ, რომ ისე გავრცელეო რომ მიღებაო ვერ დაიჭიროს ეს სიგნალი მესამე მხარემო. ანუ მე ყველგან თქვენთვის უნდა გავავრცელო, ნუ ცხადია სიგნალი მოძრავი და უძრავი ობიექტებისთვის, რასაც ლიცენზია მავალებს, მაგრამ მესამე მხარემ დაჭერა ვერ უნდა შეძლოს ამ სიგნალის. ანუ რა გამოდის, რომ ჩვენი სიგნალი უნდა გავრცელოთ ისევ ჩვენთვის და სხვისთვის არავისთვის, რომ მესამე მხარემ მე არის მესამე მხარემ. პრობლემა ეს კი არ არის. ეს მოთხოვნა აბსურდულია, იმიტომ რომ ეს არის ფიზიკის კანონი. ო იმ სიხშირეს რაც იჭერს, ყველა დაიჭერს. ხო, ის სიხშირე ყველგან, ეს არ არის ისეთი სიხშირე, რომელიც შეიძლება ვთქვა სინათლის სხივივით, ეს არის ძლიერ დიფრაგირებადი სიხშირე. ეს ძალიან რთულია. მესამე მხარე ვინ არის ბატონ დავით ამ შემთხვევაში? მე არ არის ძალიან მარტივია. ანუ ჩემგან მოითხოვეს ხვალ დღის 2 საათამდე შევცვალო ფიზიკის კანონები. მე შემიძლია ფიზიკის კანონები კიდე გავაღრმავო და ვისწავლო. მაგრამ ფიზიკის კანონის შეცვლა არ შეიძლება. როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის კანონი? ხვალე გნებავთ მეთქი, ჩამოგიყვანთ მეცნიერებს, ნობელის პრემიის ლაურეატებს და გეტყვია რომ ეს შეუძლებელია მეთქი, რატო იღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, რაც აპრიორი მე არ შემიძლია. მე არ ძალმის რომ ეს არის განგების და ბუნების ფიზიკის კანონი, ფიზიკის კანონი. ხალხო, მე როგორ უნდა შევცვალო ეს კანონი, რომ ესე იგი შენ დაშეძლო დაჭერა და იმან ვერ შეძლოს დაჭერა. რანაირად ამ სიხშირეზე ეგეთი რამე არ ხდება. და ავტომატურად ხვალე 2 საათზე გამორთავენ. აი აბსურდია. ეს იგივეა რომ ეთქვათ ჩემთვის რომ რა, ნუ აი ჩვენ გადავწყვიტეთ კომისია. რატომ არ უნდა და არა, მაგრამ ორჯერ ორი 6-ია. ბატონო, შენ თუ ამას ფიზიკასთან დაკავშირებით გასაგებია, როდესაც ცელდება რაღაცა სიხშირის ტალღა, ყველა მიმღები, რომელსაც აქვს ამ ტალღის დამჭერი მოწყობილობა, დაიჭერს იმ ტალღას. ხა ამას ვერ აკრძალავ და მაშინ არ უნდა კონდეს. აკრძალეს. არა, გავიგე, მაგრამ რატომ აკრძალეს? რა არის მოტივი? რატომ არ უნდა მიიღოს მესამე მხარემ და ვინ არის? ნუ არ ვიცი, ალბათ ჩემი ის რა ქვია, მესამე მხარე არის კონკრეტულად ვთქვათ ვიღაც ადამიანები. აბა რისთვის ვრცელდება მაშინ ეს? არა, რისთვის ვრცელდება? ეს შეიძლება ჩემი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ლიცენზიით მე დაგიდეთ კონტრაქტი, მე ვასხივებ ამ სიგნალს და ვინ მიიღებს და როგორ მიიღებს და რანაირად მიიღებს, ეს ჩემი საქმე საერთოდ არ არის. ანუ არ არის სწორი ადრესატი, არ არის, არა ვარ მე ამ შემთხვევაში. მაგას ვარ ამ შემთხვევაში. მე არ ვიცი, აი გაოგნებული ვარ რა, რა, რა,
რა უნდა გადავწყვიტოთ, რა უნდა გავაკეთოთ? ცხადია, ხვალეებ ხვალიდან დავიწყებ, ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა New York Times-ში, საქართველოსში ფიქის კანონები შეცვლილია. რაღაცა უნდა მოხდეს რა, მე არ ვიცი. ესეთი კანონის მიღება, რომელიც ეწინააღმდეგება ბუნების კანონებს, ანუ მიზეზი უნდათ რომ გამოერთოთ. ეხლა რას მეკითხები, ცხადია რომ გამორთვა უნდათ თქვენი არხის, ხო? ეხლა ჩემი რა უნდა უნდოდეთ? დამაზოგინონ ელექტროენერგია თუ რა? ხოლე გადამცემი უნდა გამორთო 2 საათზე. მე შევპირდი იმას აღმოფხრი მეთქი და 2-ზე ადრე მეთქი. ეგო არ კმარაო, პლუს ეს კანონები უნდა შეცვალო ფიზიკისოდ. მე არ ვიცი სახთად დავრჩი. რა გითხრათ აი ხალხო? აი თავის შვილებს რა პასუხი უნდა გასცენ ესეთ გადაწყვეტილებას რო იღებს ადამიანი? ან საერთოდ სადაც ხოლმე აფრიკის ტომებში შეუძლებელია რომ ეგეთი რაღაც მოხდეს, რომ ვინმე მოითხოვოს ფიზიკის კანონის შეცვლა, ხო? რა შემთხვევაში გასაგებია ბატონო, და აქ არ არის საუბარი ფიზიკის კანონის შეცვლაზე, აქ არის საუბარი რომ რადგან ფიზიკის კანონი ვერ შეიცვლება, ამიტომ უნდა გაითიშოს. ძალიან მარტივია ხო? ხო, მაგრამ რატო? მე ვერ მასუხობენ რატო? რამე დავარღვიე მეთქი და არაო. აი, რაც მიწერილ ლიცენზიაში, ერთი გადაცდომა მაქვს მეთქი? არაო. აბა რა გინდათ მეთქი? აი ესე გვინდაო რომ შენ მოაწყო იქო, რომ ეს რადიო ტალღაო გავრცელდესო იქითო და იქით არ გავრცელდესო და ეგეთი რამე არ ხდება ხალხო. არ ვიცი, ნუ რა თემაზე საუბრობთ, სადა ვართ? აუ მაგრათ მცხენია რა. მაგრათ მცხენია რა. აი როგორ ვთქვა სადმე? არ ვიცი რა. ანუ ჩემ თავს უნდა შევასხა ისევ ბატონო, მე გიჩვენე, ნუ იყვით რომ ფიზიკის კანონების შეცვლა მოხდეს, თქვით რომ მედიაზეა ზეწოლა, ყველაფერი გასაგებია. არა, ეს ხო 2-ორი 4-ია დიდი ხანი, აბა იქიდან და შემოვარდნებიდან და იმით დაწყებული. ეს ცნობილია უკვე, მაგრამ ეხლა როგორ აღკვეთონ, რადგან არ გამოვიდა ეს ყველა მეთოდი? ეხლა აბსურდულს გეუბნებიან. აი თუ კი შენ შეძლებ რომ ზე ჩააბნელო, მაშინ ჩვენ შენ გადამცებს არ გამორთავთ და ხო ცნობილია რომ მე ვერ ჩავაბნელებ ზეს. გასაგებია. ვერაფერი ვერ გავიგე. მადლობა ბატონო დავით, მადლობა ინფორმაციისთვის. დავით ზელფიმიანი, კომპანია Stereo Plus-ის დამფუძნებელი დირექტორი, პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი.